საქართველოში, ბათლი ქართულ ცეკვაში. კონკურსი, სადაც ყველა მოცეკვავე შეუძლია წარმოაჩინოს ნიჭი და გამოსცადოს თავისი შესაძლებლობები სამართლიან ბრძოლაში. ბათლში საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან 12 მოცეკვავე მონაწილეობს. შეჯიბრი სამი რაუნდისაგან შედგება. პირველი რაუნდი სავიზიტო ბარათი, მეორე რაუნდი იმპროვიზაცია, მესამე რაუნდი ფინალი. მოცეკვავეების ბეთს დარბაში მყოფი მაყურებელი და ჟიურის წევრები წყვეტენ. გამარჯვებული საუკეთესო წოდებას და პრიზს 1000 ლარს მიიღებს. მეორე ეპიზოდი. წაგებულები, ორთაბრძოლების გთხოვს სცენაზე მობზანდით 6-ვე. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი. პირველი, ნახევარფინალში გადადის ნიკა ბეინაშვილი. მეორე, ნახევარფინალში გადადის დიტო შერმაზანაშვილი. და მესამე, ლევან ჯილანძე. ბათლის მხარდამჭერი და სპონსორები: ეროვნული სამოსის ბრენდი ფაფანაკი, ტელეფონებისა და პლანშეტების ხის სადგამების ქართული დიზაინერული ბრენდი სადგამი წერტილიჯი. მეორე რაუნდი იმპროვიზაცია. რაუნდის წესები: კენჭის ხრით ყველა მონაწილე გაიყოფა სამეულებად. ამ ეტაპზე მოცეკვავეებმა უნდა აჩვენონ თავიანთი უნივერსალობა. მონაწილეები რიგრიგობით იმპროვიზაციით იცეკვებენ შემთხვევით შერჩეულ საცეკვაო მუსიკაზე საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. დარბაში მყოფი აუდიტორიის ხმების მიხედვით ფინალში თითოეული სამეულიდან ერთი მონაწილე გადავა და კიდევ ერთს ჟიურის წევრები გადაარჩენენ. ომარი მიკაძე, პირველი სამეულის პირველი წევრი. გიორგი მურღლიანი, წევრი დიტო შერმაზანაშვილი. მეორე სამეულის პირველი მონაწილე, გიორგი ლონდარიძე, ნიკა ბეინაშვილი, ლევან ჯილანძე. ბოლო სამი ვინც იქნებიან? გიორგი ზედგინიძე, ნიკოლოზ ქუთელია, კოკა გაბელია. პირველი სამეული გთხოვთ დარჩით. პირველი დაიწყებს ბატონით დიტო. ანდაგანა. გიორგი. აში!
მეორე ცეკვა ყაზბეგური. ახლა დაიწყებს ბატონი გიორგი. აში! ხორუმი. მოისუნთქეთ. სვანური. გიორგი მურღულიანი. ხვდებით ხო რატო იწევს? Thank you.
Bravo! Bravo, bravo, bravo. Ერთი წუთი მეგობრებო, დაასკანერეთ და დაიწყეთ. Პირველი ფინალისტი, გიორგი. გიორგი ლონდარიძე, ნიკა ბეინაშვილი, ლევან ჯილანძე. მეორე სამეულის პირველი ცეკვა იქნება სვანი. ლევან ჯილანძე დაიწყებს. აპლოდისმენტები სამივე მონაწილეს. მეორე ცეკვა იქნება ყაზბეგუ. მესამე ცეკვა იქნება ხორუმი. Thank you.
შემდეგი. ტაში მეგობრებო, ტაში ძალიან ძალიან კარგები იყვნენ. ახლა კი დრო ისევ ტელეფონები ხელში და ამოვირჩიოთ თქვენთვის სასულიერი ფინალისტი. დღევანდელი მეორე ფინალისტი გახდა ლევან ჯილანძე. ბრავო! ბათლის მხარდამჭერი და სპონსორები: ეროვნული სამოსის ბრენდი ფაფანაკი, ტელეფონებისა და პლანშეტების ხის სადგამების ქართული დიზაინერული ბრენდი სადგამი წერტილი G. მესამე სამეული: გიორგი ზედგინიძე, ნიკოლოზ ქუთელია, ოკა გაბელია. ზათხარდ ბიჭებო, მუსიკოსები მზათარიან აპლოდისმენტები. პირველი ცეკვა განდაგანა. იქნება სვანური. Thank you.
ხორუმი. Телефонები გამიკვირდა რომ სამივე სახელი არ წერი აქ, მაგრამ Кока Кабелия. Браво. მეორე ტურის აუთსაიდერებიდან ვის გადაარჩენენ ჟიურის წევრები? როგორ გაუმკლავდებიან ფინალისტები ბოლო დავალებას? ვინ მოიგებს ბათლში? მიიღებს საუკეთესოს წოდებას და პრიზს 1000 ლარს. იხილეთ ბოლო ეპიზოდში.